მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ხერხემლის დაავადებებზე, როგორ უნდა მოვიქცეთ იმისათვის, რომ ჩვენს პატარებს სწორი და ჯანმრთელი ხერხემალი ჩამოუყალიბდეთ და როგორ დავიცვათ თავი ხერხემლის დაავადებებისგან. ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში საინტერესო რჩევებს კინეზოთერაპევტი ლადო ონიანი მოგცემს, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით ბატონო ლადო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ გვითხრათ, რა მნიშვნელობა აქვს ადამიანის ორგანიზმისათვის ხერხემალს და რომელი დაავადებები არსებობს ხერხემლის ირგვლივ? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს რადიო მსმენელებს. ერთი მსმენელი მე შემოგემატეთ უკვე. ძალიან კარგი. რაც შეეხება ხერხემლის მნიშვნელობას ზოგადად ადამიანისთვის, ჩვენ ვიცით, რომ ზრდასრული ადამიანის ხერხემალი, უბრალოდ სხეული, შედგება 200 მეტი ძვლისგან. აქედან ყველაზე დიდი ნაწილი ჩონჩხისა უჭირავს ხერხემალს. შესაბამისად, ხერხემალი ასრულებს ძალიან მნიშვნელოვან ფუნქციას, ძალიან მნიშვნელოვან როლს ადამიანისთვის. ის არის ჩვენი საყრდენი მამოძრავებელი სისტემა, ყველაზე მთავარი. ასევე ხერხემალში, რაც ყველაზე მთავარია ადამიანის მოძრაობისთვის, ხერხემალში საკმაოდ დაცულად მოთავსებულია ზურგის ტვინი, რომელიც ამყარებს კავშირს ცენტრალურ ნერვულ სისტემასთან და ტვინთან. ასე რომ ხერხემალი საკმაოდ მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებს ადამიანისთვის და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, ერთი სიტყვით რა. რა საფრთხეები არსებობს ხერხემლის ირგვლივ, რა დაავადებები შეიძლება გამოიწვიოს? ხერხემალი უამრავ დაავადებებზე შეიძლება საუბარი, მაგრამ მე გამოვყოფდი ყველაზე გავრცელებული, რომელიც ესეთი ყველაზე გავრცელებული შეიძლება ითქვას, არის სკოლიოზი, რაც ძალიან ხშირია ბავშვებში და არა მარტო ბავშვებში, მოზარდებში და უფრო დიდ ასაკშიც. ასევე საკმაოდ გავრცელებულია ხერხემლის თიაქარი და ამის პრევენციის მიზნით არსებობს სხვადასხვა მეთოდები, რომელთაც შეიძლება დავიცვათ ჩვენი ბავშვები რა. პირველ რიგში, როდესაც თქვათ ბავშვებზეა საუბარი, აუცილებლად მშობელმა უნდა გაითვალისწინოს ის გარემო პირობები, თუ როგორ პირობებში უწევთ თავიანთ შვილებს ცხოვრება და ყოფნა რა. აი მაგალითად, ამ სკოლიოზ განვითარებას ის ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორი არის ის, რომ პირველ რიგში ბავშვები პატარები დადიან სკოლაში საკმაოდ დიდი და მძიმე ჩანთებით, ეს ყველა ვიცით. ასევე სახლში ძირითადად მშობლები, რომლებიც ვერ აქცევენ ყურადღებას, სათანადო ყურადღებას და არ ახყავთ შვილები კონტროლის ქვეშ, მათი შვილები უფრო მეტად დაუცველნი არიან, რადგან დიდი ალბათობაა იმის, რომ მათ განვითარდეთ, მათ შვილებს განვითარდეთ სკოლიოზი. აი მაგალითად, როგორ რჩევები რომ მივცეთ მშობლებს, რა როგორ უნდა გაუწიონ ბავშვებს კონტროლი, რა უნდა გააკეთოს, რომ დაცულები იყვნენ? ამისათვის საჭიროა პირველ რიგში უნდა მიექცეს ყურადღება ბავშვის სამეცადინო მაგიდას, როგორ მაგიდასთან ზის, როგორ ზის. სამეცადინო მაგიდა არ უნდა იყოს დაბალი და უნდა იყოს ისეთი გარემო პირობები შექმნილი, აი მაგალითად საწოლი არ უნდა იყოს ძალიან რბილი, უნდა შეარჩიოთ შობელმა ორთოპედიული ლეიბი, არის ამისთვის. ეს უნდა გავითვალისწინოთ იმ პერიოდში და როგორც კი თუნდაც მაგიდის ზომები, ფორმები, როდესაც უკვე სკოლაში მიდის ალბათ ბავშვი, სკოლის პერიოდიდან. დიახ, რადგან ამ სკოლაში შესვლის პერიოდში ვლინდება თითქმის ძირითადად სკოლიოზის, ისა სკოლიოზი. როგორ ვლინდება, აი რა სიმპტომები აქვს თუნდაც თიაქას, როგორ უნდა მივხვდეთ, რომ პრობლემა? სკოლიოზი. სკოლიოზი შესამჩნევია
ადვილად თუ მშობელი გაამახვილებს ყურადღებას და დააკვირდება ბავშვის ხერხემალს, ადვილად შეამჩნევს მას. აი მაგალითად ჩვილი ბავშვის შემთხვევაში დაახლოებით 3 წლამდე 3 წლის შემდეგ უნდა დავაკვირდეთ ზურგის უკანა მხარეს, სადაც ბეჭის ძვალია მოთავსებული. ის სამკუთხა კუთხეები დაბლა ქვემოთ ბეჭის ძვალთან შეიძლება ასიმეტრიულად იყოს და არ იყოს თანაბრად სიმეტრიული. ამ შემთხვევაში მშობელმა აუცილებლად უნდა მიმართოს სპეციალისტს, ასევე წინა მხარეს კერდის დრილები შეიძლება იყოს აცდენილი და ასიმეტრიული, რაც მიუთითებს იმაზე, რომ ბავშვს აშკარად გამოხატული აქვს სკოლიოზის ფორმები. ამასთან ერთად კიდე შესაძლებელია, რომ ბავშვი ტკივილებას შეაწუხოს, ზურგის ტკივილებმა შეიძლება მკერდის არეში იყოს, ეს ძირითადად უფრო მკერდის არეში, ბეჭის არეში. აქედან გამომდინარე მშობელს თავადაც შეუძლია გაარკვიოს, მაგრამ თუ თვითონ ვერ დაადგენს ამას და ეჭვის თვალით შეხედავს და იფიქრებს, რომ ჩემს შვილს სკოლიოზი ხომ არ სჭირს, აუცილებლად უნდა მიმართოს სპეციალისტს. თქვენ ყველაზე ისეთი პერიოდი, ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი ახსენით, როდესაც სკოლაში მიდის ბავშვი, რომ აი მაგ პერიოდიდან უნდა დაუკვირდეს თუნდაც მაგიდის ფორმას, თუმცა უფრო პატარებზეც საუბრობთ და თქვით, რომ ანუ ზურგის ფორმას უნდა დაკვირდეს. როგორ ფიქრობთ, რამ შეიძლება გამოიწვიოს ამ მით უმეტეს პატარა ასაკში რამდენიმე თვის ბავშვი? მშობლებმაც ხომ არ უნდა გაითვალისწინონ რაღაცა ისეთი რჩევები ბავშვის მოვლის დროს, რაც აუცილებელია აი ამ კუთხითაც, რომ ვიცეთ, რჩევა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. იცით რა შეასახმე, ზოგადად პატარებში და 3 წლამდე სკოლიოზი ფაქტობრივად დადგენილი არ არის, 3 წლამდე რატომ შეიძლება დაემართოს პატარა ბავშვს ჩვილს, მაგრამ იმის შემდეგ 3 წლის შემდეგ 4 წლიდან თუნდაც 5 წლიდან 9 წლამდე ან 12 წლამდე ძირითადად სკოლიოზის მაპროოცირებელი და განმავითარებელი ის არის რაშიც ხელს უწყობს სკოლიოზის პროგრესირებას, ეს არის კუნთოვანი სისტემის სისუსტე. არა აქვთ ბავშვებს შესაბამისი კუნთოვანი სისტემა ისე გაძლიერებული, რომ ხერხემალი ესე ვერტიკალურ პოზიციაში სწორ მდგომარეობაში იყოს. შესაბამისად, როდესაც ეს კუნთოვანი სისტემა არის სუსტი, საითაც უფრო მეტად სუსტია კუნთოვანი სისტემა, იქეთ გადაიხრება სკოლიოზი და გამომდინარე აქედან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვარჯიშს. ვარჯიში გულისხმობს იმას, რომ აუცილებლად უნდა ჩაუტარდეს სამკურნალო მეთოდით ვარჯიშები, რომელიც გულისხმობს, რაც ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად კინეზოთერაპევტმა უნდა ავარჯიშოს. კინეზოთერაპია არის საკმაოდ მნიშვნელოვანი დარგი ფიზიკური მედიცინის, რადგან კინეზოთერაპიის გარეშე ფაქტიურად კუნთოვანი სისტემის აღდგენითი თერაპია შეუძლებელია. აი რას გულისხმობს კინეზოთერაპია? აი ძირითადად რა ფორმით ავარჯიშებთ, როგორ ფორმალობთ? მოგახსენებთ, კინეზოთერაპია ზოგადად სიტყვის მნიშვნელობა, ადრე ყოველ შემთხვევაში ესე იძახდნენ კინეზოთერაპია ტერმინი, რო არ იყო იმდენად ცნობილი და იყო სამკურნალო ტანვარჯიში. ეხლა კინეზოთერაპია გულისხმობს მკურნალობით, მოძრაობით მკურნალობას რა. ეს მოძრაობით მკურნალობა მდგომარეობს იმაში, რომ მიზანმიმართულად სპეციალისტი ავარჯიშებს პაციენტს ისე, რომ ეს ვარჯიში დადებითად დაისახება კუნთოვანი სისტემის აპარატზე. შესაბამისად, ვარჯიშით ვაძლიერებთ ხერხემალს, ნაკლები საფრთხე იმის ამის შემდეგ, რომ და უფრო მეტად დაცულია ბავშვი თუ მოზარდი ნებისმიერ ხერხემლისგან გამოწვეული პათოლოგიით. რა პერიოდიდან უნდა დაიწყოს მკურნალობა ექიმმა ბავშვის? შეიძლება ეს თვეები და ერთი თვის ასაკიდან ან ორი თვიდან, ანუ აქ განსაზღვრული არის თუ ამას არა აქვს მნიშვნელობა? ზოგადად შეიძლება ხა ჩაუტარდეს ბავშვს მსუბუქი მასაჟი ორი თვის ასაკში, სამი თვის პერიოდშიც,
პრევენციის მიზნით, რომ შემდეგ რაიმე სახის გართულებებს არ წააწყდეს მშობელი. მე მაგალითად ჩემ შვილს 3 წლის არის და აქედან უკვე ძალიან ისე საკმაოდ აკვირდები, მეშინია რომ რამე არ გამომეპაროს და არ მოხდეს ისეთ რაღაცა, რომ მერე შემდეგ რაღაც ისეთ სანერვიულო გახდეს და აქედან გამომდინარე, მე რადგან მესვის ესაკითხი და უფრო მეტად ჩავარმავებული ვარ, სუბ გვარდიშებს ვაკეთებინებ, შეძლებს და გვარდიხ, რაც შეუძლია და რაზეც მომყვება რა. თქვენ შემთხვევაში თქვენ ამ საქმის სპეციალისტი ხართ, ასე ვთქვათ, და არ გიჭირთ თქვენ შვილთან და ბავშვებთან ურთიერთობა და ვარჯიში. მშობლებმა რა უნდა გააკეთონ, რას ურჩევთ? ხოჭი ვინც არ არიან სპეციალისტები და არც იციან ზუსტად ესა თუ ის ვარჯიში შეიძლება თუ არა ბავშვს. იცით რა შეასაქმე, მშობელმა პირველ რიგში უნდა მიმართოს სპეციალისტს. სპეციალისტი შეხედავს, შეაფასებს ბავშვის მდგომარეობას, თუ რამდენი კურსი სჭირდება, ეს იქნება ვარჯიში თუ მასაჟი, ძირთადად წამყვან როლს აქ მხოლოდ ვარჯიში ასრულებს. რამოდენიმე თუ დასჭირდა მას ბავშვს რამოდენიმე კურსი, რამოდენიმე კურსის ჩატარების შემდეგ მშობელმა აუცილებლად უნდა ისწავლოს, აითვისოს. ხა, შეიძლება იმ დონეზე და იმ რაოდენობით ვერ გააკეთოს როგორც სპეციალისტმა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რეაბილიტაციის ჩატარება სახლში შესაძლებელია, სახლის პირობებში, ოღონდ სპეციალისტის მითითებით. სპეციალისტმა აუცილებლად უნდა ასწავლოს, როდესაც კურსი დამთავრდება, მშობელს თუ როგორ უნდა გააგრძელოს შემდეგ სახლის პირობებში რეაბილიტაცია რა. ჩვენ ვისაუბრებთ გარემო ფაქტორებზე, იგივე ბავშვების შემთხვევაში მძიმე ჩანთები, მერხები, მაგიდები და ასე შემდეგ. ბავშვებშიც და ასევე მოზარდებშიც კიდევ რა გარემო ფაქტორებმა შეიძლება გამოიწვიოს ხერხემლის დაავადებები, თუნდაც სქოლიოზი, თუნდაც თიაქარი, როგორც თქვენ აღნიშნეთ? არსებობს ასევე სხვა გარემო ფაქტორები, არის პროფესიული დაავადებები, ძირთადად ეს უკავშირდება ხერხემალს, რაც ვლინდება პირველ ეტაპზე წელის ტკივილი, კისრის ტკივილი, გულმკერდის არეში ტკივილი. ძირთადად ესეთ შემთხვევები გვხვდება მათთან, ვისაც უწევთ ისეთ სამუშაო შესრულება, რომელიც ძირთადად ზიანს და ისე უწევთ თავიანთ სამუშაო შესრულება, რომლებსაც დიდი ხანი უწევთ ფეხზე დგომა, ასევე ფიზიკური გადაღლა რამდენად და შესაბამისად, როდესაც დიდ ხანს გრძელდება ეს და თვეები და წლები და ერთი და იგივე საქმეს ეწევა ადამიანი, შესაბამისად ნელ-ნელა ყალიბდება ხერხემლის ესეთი პათოლოგიები. შეიძლება ჩავიღაცა სქოლიოზი ჩამოყალიბდეს, ვიღაცას ხერხემლის დიაქარი. ჭარბი წონის შემთხვევაში საკმაოდ დიდი რისკ ფაქტორია იმისა, რომ ხერხემლის ან სქოლიოზი განვითარდეს, უფრო მეტად თიაქარი. და პრევენციის მიზნით ასეთ დროს შეიძლება ადამიანმა გამოიყენოს სავარძელი, მასზე მორგებული სავარძელი, თუმცა რომელსაც ექნება შესაბამისი ნადრეკი, როგორც ხერხემალს და ამორტიზაციის უნარი, და ხერხემალს დაიჭერს შედარებით უფრო მყარად, თუმცა ეს მყარ გარანტიას მაინც არ იძლევა დაუცილებლად მუშაობის პროცესში. აი მაგალითად, თქვენ რო დაждდებით და გადაიღლებით მუშაობა, დაუცილებლად პაუზა უნდა გააკეთოთ, უნდა ადგეთ ფრებში, უნდა გაიშალოთ, გარეთ უნდა გახვიდეთ, სუფთა ჰაერი ჩაყლაპოთ, დაუცილებლად უნდა დაისვენოთ, შემდეგ გააგრძელოთ. ეს ან თქვა, არ უნდა მოხდეს რამოდენიმე საათში ერთხელ, რამოდენიმე საათში რამოდენიმე ჯერ უნდა შეისვენოთ. აუცილებლად უნდა დაკავდეთ სპორტის ისეთ სახეობით, რომელიც შემდეგ კარგად აისახება თქვენს ჯანმრთელობაზე და ასევე თქვენი ხერხემლის ჯანმრთელობაზე. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს ცურვა სამკურნალო ტანვარჯიში, როგორც გითხარით, და ასე შემდეგ. ძირთადად რომელი პროფესიის ადამიანები არიან რისკ ჯგუფებში და თქვენ სპორტი ახსენეთ? საინტერესოა თავად სპორტსმენებს თუ შეიძლება რომ განუვითარდეთ ასეთი დაავადებები, და ძირთადად რომელი სპორტის? ეხა ვიტყვი შევეხები სპორტის სახეობების, თქმაც შემიძლია, მაგრამ შეიძლება ვიღაცას არესიამონოს და შეიძლება თქვას, რომ რაღაცა შეიძლება ვინმე რამის ხანერად გაიგოს.
მაგალთად ისეთ სპორტსახეობები, რომელსაც ჭირდება ძალისმიერი მუშაობა და ძლიერი ფიზიკური დატვირთვა, მაგალთად შეიძლება ავიღოთ ჭიდაობას. საკმაოდ ხშირია მოჭიდავეებში ხერხემლის თიაქარი, რადგან მათ ერთი შეხედვით შევხედავთ, საკმაოდ განვითარებული კუნთები აქვთ, საკმაოდ ფიზიკურად საკმაოდ ძლიერები არიან და ეგრეც არის, თუმცა სახსროვანი აპარატი ამ დროს ვერ უძლებს შესაბამის დატვირთვას, რასაც ისინი ეწევიან. და ძირითად შემთხვევაში კიდე ზოგიერთ მათგანს, გულისხმობს მოჭიდავეებს, შეიძლება დაემართოს ხერხემლის თიაქარი არასწორი ვარჯიშით, ან ზედმეტი სიმძიმის აწევით, რა დროსაც მყესოვანი სისტემა იჭიმება, მთლიანი დატვირთვა გადადის მალებზე და შესაბამისად გარსი, რომელშიც სითხეა მოთავსებული, რომლის საშუალებითაც ხერხემალს ადვილად შეუძლია გადახრა ნებისმიერ მიმართულებით, ეს გარსი გარეთ გამოვიდა, შემდეგ ებჯინება ნერვს და ნერვის შევიწროების შემთხვევაში იწვევს ტკივილებს. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია ის, რომ წვრთნელმა იცოდეს ზუსტად როგორი ვარჯიში შეასრულებინოს ამა თუ იმ სპორტის სახეობაში თავის მოსწავლეს. ყველა სპორტს თავისი შესაფერისი ვარჯიში და თავისი სპეციფიკა უნდა ქონდეს. დიახ. აი მაგალითად კალათბურთის შემთხვევაში შესაძლებელია უფრო მეტწილად სკოლიოზი განვითარდეს მოზარდს, და ამ შემთხვევაში მწვრთნელმა უნდა გააკეთოს აქცენტი არამხოლოდ ერთ მხარეს დატვირთოს მოზარდის კუნთები, არამედ ორივე მხრივ გახსნილი იყოს სპორტსმენი და სიმეტრიული ვარჯიშები ჩატარდეს. ეს იქნება ბურთის ტორცანს და ნებისმიერ მოთელით ვარჯიშები, რასაც მწვრთნელი გააკეთებინებს. დიახ. გარდა ვარჯიშის და მასაჟებისა, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, კიდევ რა მკურნალობის, კიდევ რა მეთოდები არსებობს ხერხემლის დაავადებების სამკურნალოდ? მე გეტყვით, რომ ვახსენეთ კინეზოთერაპია და კინეზოთერაპიას ამ მხრივ ანალოგი არ აქვს. გამომდინარე იქედან, რომ ეს ბევრისთვის შეიძლება მარტივი გასაგები იყოს, შეიძლება არა. გამომდინარე იქედან, რომ კინეზოთერაპია გულისხმობს ვარჯიშით მკურნალობას, შესაბამისად კარ გარანტიას იძლევა იმის, რომ თუ კინეზოთერაპიის მეთოდით მკურნალობა ჩაუტარდა პაციენტს, რეაბილიტაციის პროცესი ფინალურ ეტაპამდე მიგვიყვანს გამარჯვებით. იმიტომ რომ კუნთი ვარჯიშის გარეშე ვერ განვითარდება. შესაბამისად ყველაზე ჯანსაღი პროცესი ადამიანის გამოჯანმრთელების კუნთოვანი სისტემის გაძლიერების არის ვარჯიში, მხოლოდ ოღონდ მიზანი მიმართულად სწორად შესრულებული ვარჯიში. რა პერიოდში შეიძლება გამოჯანმრთელდეს ადამიანი მკურნალობის დაწყებიდან, რა პერიოდია საჭირო? გააჩნია სიმძიმეს მდგომარეობას პაციენტის. აი მაგალითად თიაქარის შემთხვევაში არის ისეთი მდგომარეობა, რომ შეიძლება ვარჯიშით საერთოდ ვერაფერი ვერ გავაკეთოთ, რადგან უკვე იმ დონეზე ეს გარსი გამოსული სასახსრე აპკირო, ფაქტიურად შეუძლებელია იმის უკან შებრუნება. ეს იწვევს თან, როდესაც ესეთი შემთხვევა საკმაოდ ვიწროვდება ნერვი, განიცდის ძალიან ტკივილებს პაციენტი და ვარჯიშის შესრულებას არ შეუძლია. ამ შემთხვევაში უკვე ქირურგიული ჩარევა მხოლოდ ამხოლოდ საჭირო. თუმცა სამწუხაროდ მე მქონია ბევრი შემთხვევა, რომ ეს ისეთი პრობლემაა ხერხემლის თიაქარი, რომ შემდეგ ისევ მაინც აწუხებდი და ოპერაციის შემდეგაც აუცილებელია რეაბილიტაცია. ეს კინეზოთერაპიის მეთოდი, ახლა ორი სიტყვით კიდე დავამატებ ამ კინეზოთერაპიაზე. კინეზოთერაპიის მეთოდი ზოგადად მნიშვნელოვანია იმ გარემო ფაქტორებიდან და გამომდინარე იქედან, რომ კინეზოთერაპიის დროს ჩატარებული ვარჯიშით იგზავნება მთელ ნერვულ სისტემაში დადებითი იმპულსები, რომელიც შემდეგ ხელს უწყობს ნივთიერებათა ცვლის
процесс სისხლის მიმოქცევას აუმჯობესებს, აუმჯობესებს სუნთქვას. არ მხოლოდ ხერხემლისთვის, ზოგადად ჯანმრთელობისთვის, ჯანმრთელობის მდგომარეობისთვის მნიშვნელოვანია. შესაბამისად, ამ დროს ვითარდება იმუნური სისტემა და პაციენტის გამოჯანმრთელება უფრო მალე ხდება. თქვენ ახსენეთ ოპერაციის შემდეგ მკურნალობა და რეაბილიტაცია და ეს ოპერაციის შემდგომი რეაბილიტაცია როგორ ხდება, რა პერიოდულობით უნდა მიმართოს ექიმს? საინტერესო და კიდევ ის არის საინტერესო, მხოლოდ და მხოლოდ ხერხემალზე ქირურგიული ჩარევის დროს უნდა მოხდეს ეს რეაბილიტაცია თუ სხვა ოპერაციების დროსაც, როდესაც ადამიანს ძალიან დიდი დროის განმავლობაში უწევს წოლა და არ შეიძლება მისი ფეხზე ადგომა? რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ხერხემლის ოპერაციის შემდეგ, ოპერაციის შემდეგ შესაძლებელია ორ კვირაშიც კი, არც სჭირდება ორი კვირა, უკვე პაციენტმა დაიწყოს რეაბილიტაცია, შესაბამისი ვარჯიშები ჩაუტარდეს მას. ნებისმიერი ოპერაციული მდგომარეობის შემდეგ, ეს იქნება ღია მოტეხილობის დროს, თუ ისეთ დროს, ისეთი ოპერაციების შემდგომ, რა დროსაც პაციენტს დიდი ხანი უწევს საწოლში ყოფნა, დიდი ხანი არის გაუნძრეულად წევს საწოლში, ამ დროს კუნთოვანი სისტემა სუსტდება, ატროფირდება და აუცილებელია საჭირო რეაბილიტაცია მისთვის. და გამომდინარე არა აქვს მნიშვნელობა, ან რეაბილიტაცია ზოგადად აუცილებელია. ფიზიკური რეაბილიტაცია ნებისმიერი ოპერაციული მდგომარეობის დროს, როდესაც ადამიანი პასიური მდგომარეობაში იმყოფება და გარკვეული პერიოდი გრძელდება ეს პასიური მდგომარეობა, ყველა შემთხვევაში დადებით შედეგამდე მიყავს რეაბილიტაციას. და მკურნალობის მეთოდებს რაც შეეხება, ყველა ასაკის პაციენტთან ერთი და იგივე მეთოდებით მკურნალობთ თუ ასაკის მიხედვით არსებობს სპეციფიკური განსხვავდება მკურნალობის სპეციფიკა? რა თქმა უნდა, შეიძლება სხვადასხვა ასაკის მქონე ადამიანს ქონდეს ერთი და იგივე პრობლემა და ამ შემთხვევაში ჩატარდეს მსგავსი ტიპის ვარჯიშები, ორივეს ჩაუტარდეს. თუმცა, როდესაც ახალგაზრდა ადამიანი და ცოტა მასზე უფროსი შედარებით ასაკოვანი პაციენტი და აქვთ ერთი და იგივე პრობლემა, ამ შემთხვევაში დრო არის განსაზღვრელი, შესაბამისად უფრო ნაკლებად დავტვირთავთ ასაკოვან ადამიანს, უფრო შედარებით მეტად და ზომიერად ახალგაზრდას. კურნალობის მეთოდი ერთნაირია ერთი და იგივე პათოლოგიებზე. შესაბამისად, რამდენადაც განსხვავებულია პათოლოგია თუ ესა თუ ის დაავადება, იმდენად განსხვავებულია მიდგომა და კურნალობის მეთოდიც რა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი საერთო დრო უკვე იწურება და ბოლოს გკითხავთ, ძალიან საინტერესო იქნება საბოლოს მთავარი რჩევები რომ მივცეთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა უნდა გააკეთონ, რა უნდა გაითვალისწინონ იმისათვის, მთავარი რჩევები რომ მივცეთ იმისათვის რომ დავიცვათ საკუთარი ხერხემალი დაავადებების. პირველ რიგში აუცილებელია ჯანსაღი ცხოვრების წესი, რომელიც გულისხმობს შემდეგს: კვირაში ერთხელ მაინც, ეს ძალიან ისეთი დროა, რომ კვირაში ერთხელ მაინც დაუთმოთ საკუთარ თავს დრო, გამონახოთ რაღაც დრო, მივიდეთ სპეციალისტთან, კინეზოთერაპევტთან, რეაბილიტოლოგთან, გავიაროთ კონსულტაცია, მივიღოთ რჩევადარიგებები, ზომიერად ვივარჯიშოთ, ვიაროთ ცურვაზე და ეს ძვალკუნთოვანი პრობლემები ნაკლებად შეგვაწუხებს და არ შეგვაწუხებს საერთოდ, მაგრამ ძირთადად არავინ არ უთმობს სპორტს თითქმის დროს, ყველა გადასული ვართ იმ რეჟიმზე, რომ დაკავებული ვართ საქმით, მუშაობ, არ გვახსენდება საკუთარი თავი და ამ დროს ყველაზე მნიშვნელოვანი პირველ რიგში ჯანმრთელობაა და შესაბამისად უნდა ვიზრუნოთ ჩვენ ჯანმრთელობაზე. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, საინტერესო საუბრისათვის და საინტერესო რჩევებისთვის. მე კი ჩამსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ხერხემლის დაავადებებზე საუბრობდით ჩვენს გადაცემაში. საინტერესო რჩევები კი კინეზოთერაპევტმა ლადო ონიანმა მოგცა, რომელიც ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო. უნდა დაგემშვიდობოთ და გითხრათ, რომ ჩვენ ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.